მოგესალმებით ჩვენს შემდგომ ეპიზოდში, სადაც ვიდეო ინტერვიუს პოდკასტების სახით სხვადასხვა საინტერესო თემებზე ვსაუბრობ. დღეს ჩვენი სტუმარია გიორგი ჯავახიშვილი, ისტორიის მკვლევარი. და ალბათ ცალსახაა, რომ ისტორია შეეხება ხო ჩვენი თემა, მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტს, რომელიც ზოგადად მაინტერესებს, ეს ამ პერიოდის ისტორია საქართველოსი და კონკრეტულად ეს მომენტი. მცირე შესავალს გავაკეთებ, გიორგი, და მე გადავიდეთ ამ ამბავზე. მას შემდეგ, რაც მე-19 საუკუნის დასაწყისში, 1801 წელს, ხო, თუ არ ვცდები, საქართველო დაიპყრო, იმ დროიდელმა შეგვიძლია ვთქვათ, დაიპყრო, მას სხვა სიტყვა არ მოეძებნება, არ შეეფერო, თუ რამეს ასწორად თუ შეგიძლია შემისწორო. სწორია. დაიპყრო რუსეთმა, პერმანენტულად სულ, ასე ვთქვათ, ხდებოდა აჯანყებები, გურია იმერეთის აჯანყება, კახეთის დიდი აჯანყება, საქართველოს თიანეთშიც იყო აჯანყებები და ეს ყველაფერი დააგვირგვინა 1822 წლის შეთქმულებამ, რომელმაც სამწუხაროდ კრახი განიცადა. და ამ პერიოდის მე რაც მისწავლია და წამიკითხავს, აი რომ გარკვეული ჩავარდნა იყო ანტი, ასე თქვა, ცარისტული მოძრაობის და შემდგომი ეტაპი, როდესაც მეტნაკლებად უკვე განმანთავისუფლებელი იდეები ჩდება და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ძირითადად მილიტარისტული იყო ყველა წინა, ხო? მაგრამ უკვე შემდეგ ჩდება იდეოლოგიურად მომზადება, იდეოლოგიური შემზადება საქართველოს ზოგადად თვით იდენტობისთვის. ხანდახან ძალიან ხმამაღლავი ამბოთვაი დამოუკიდებლობის, მან მე მგონი არ შეიძლება წარმოედგინა დამოუკიდებლობა, ხო, თქვა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში, მაგრამ ანუ ასე ვთქვათ, ეროვნული ძალების გამოღვიძება დაკავშირებულია თერგდალეულებთან, არ ჩამოთვლით და ამ თემაზე მინდა რომ ვისაუბრო გიორგი დღეს. ჩვენ რა ნიშნავდა თერგდალეულობა, რამ გამოიწვია ეს, ასე ვთქვათ, მოძრაობის ჩამოყალიბება, რა იდეებს ატარებდნენ, როგორი დამოკიდებულება იყო მათსა და ცარისტულ იმპერიაში და საბოლოო ჯამში მართალია უმეტესი მადგენი ცოცხალი აღარც იყო 1918 წელს, როცა საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა, მაგრამ მათი კვალი ალბათ განუზომლა დიდია ამ ამბავში და ამასაც აუცილებლად შევეხებთ. მოკლედ ეს არის ჩვენი თემა და მეტნაკლებად კითხვები შევეცდები, რომ ისიც არ ვიმდრო მაყურებელმა მე კომენტარებში დამიწერო საცალე საუბარი, მაგრამ შევეცდები, რომ მეტნაკლებად ვისაუბროთ ამ თემებს. დიდი სიამოვნებით, მადლობა მოწვევისთვის, დიდი გულშემატკივარი ვარ მსგავსი ფორმატის საუბრების, გვაკლია დიდად და ძალიან კარგია ეს, რომ რაღაც გვეძლევა საშუალება რაღაც დიალოგში ვისაუბროთ ამ თემებზე და რაც მთავარია, მოისმენს ეს ყველაფერი მსმენელმა თავისუფალ დროს, გინდ საცობში, გინდ მგზავრობის დროს და ასე შემდეგ. ძალიან კარგი ფორმატია, დიდად გულშემატკივრობ. ხო, ანუ მე-19 საუკუნის საქართველოს ისტორია დაიწყო ტრაგიკულად, ხო, რაც შენ ჩამოთვალე, რაც დაპყრობა, მერე აჯანყებები, ჩავარდნილი აჯანყებები, ავტოკეფალის გაუქმება, მერე ისო შეთქმულებები და მერე ნიჰილიზმის ეპოქა, ხო, რაღაც თუ შეგვიძლია რომ დავასათაუროთ მე-19 საუკუნის პირველი ნახევარი, ეს არის რაღაც აჯანყებების ეპოქა. შემდგომი პერიოდი, რაღაც ეს 20 წლეული, რაც არის 32-დან თერგდალეულების გაჩენამდე, რაღაც შეგვიძლია უწოდოთ პესიმიზმის ეპოქა, რადგანაც რო გავიხსენოთ ახლა თუნდაც სკოლის პერიოდის ტექსტები, რაც გვისწავლია, ხო, რაღაც სულ წერენ და კარგულ სამშობლოზე წარსულზე, რაღაც რომანტიზმის დიდი ნიშნები ჩანს ხო ქართულ კულტურაში. და შემდგომ უეცრად ჩნდება რაღაც პოლიტიკურ ველზე და კულტურულ ველზე ახალი მოძრაობა, რომელიც სრულიად განსხვავებული ინტერპრეტაციით, სრულიად განსხვავებული ღირებულებებით და სრულიად განსხვავებული ხედვებით იწყებს ეგრეთ წოდებულ ნაციათ მშენებლობის პროექტს. და რაც მთავარია აქ, რაც სასიხარულო არის და საინტერესო ყოველთვის, რომ ეს ადამიანები არიან განათლებული ადამიანები, იცნობენ მიმდინარე გეოპოლიტიკურ პროცესებს, დასავლური კულტურის წიაღიდან არიან და რაც უნდა უცნაურად ღერდეს, ხო, ანუ იმდროინდელი პეტერბურგიც და იმდროინდელი რუსეთის კონკრეტული ნაციები, დასავლეთ ნაწილი ევროპული ნაწილი იყო. მიუხედავად იმისა, რომ იქ რომანოვების დინასტია რაღაც პირდაპირ გაგებით რაღაც რეპრესიულ სისტემას ქმნიდა, მაინც მეტნაკლებად ეს სიტულებოდა დასავლურ კულტურად. მართალია პერიფერიულად, მაგრამ მაინც დასავლურ კულტურად. და სულ არის ხოლმე რაღაც ესეთი მსჯელობა, რომ ქართული პოლიტიკური აზრი თითქოს მარტო თბილისი, პეტერბურგი შემოიფარგლებოდა, რაც არ არის ასე. ჩვენ თუ გადავხედავთ და გადაგვიხედია, შენც გადაგიხედავს და ბევრი დაგვიწერია ამაზე, შენც დაგიწერია, მახსოვს, რომ ქართული კულტურა პეტერბურგიდან თვალს ადევნებს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ევროპის მასშტაბით.
რაღაც ავსტრია-უნგრეთის პოლიტიკას ადევნებენ თვალს და ნიკოლას იტალიაში აჯანყებას გარიბალდისას. ხო, ანუ იტალია, რომელიც ცხელი კერა არის ამ დროს, სულ ცოტა ხნის წინ გერმანია გაერთიანდა, ხო, 1871 წელს და ეს ხალხი ფიქრობს, აკვირდება პროცესებს. იყო გოგებაშვილს ერთად ამერიკაში ქალთა უფლებებზე წერს და აი გენიალური წერილი, რომელიც მართლა კიდევ ერთხელ უნდა წარმოვაჩინოთ ქართულ კულტურაში და რავი, უნდა შევიტანოთ ალბათ რაღაც სამოქალაქო განათლების ტექსტებში, თუ როგორ კარგად რეფლექსირებენ ქართველი ავტორები ამ ყველაფერზე. და ნუ ცხადია, რომ 1859-61 წელს პეტერბურგი არის კულტურული და პოლიტიკური რაღაც ქარცეცხლის ადგილი, სადაც ერთი მხრივ ჯერ კიდევ არიან შემორჩენილი ის ადამიანები, რომლებიც რუსი ზაპადნიკების ან მედასავლეთეების იდეებს იზიარებენ, ბელინსკის, ჩერნიშევსკის და უგარიოვის, და მეორე მხრივ თავად თვალი უჭირავთ ევროპის კლიმატურ პოლიტიკურ კლიმატზე. შესაბამისად, ანუ ეს თერგდალეულები იცნობენ მოცემულობას, რაც არის დიდ იმპერიების პერიფერიებზე და ცდილობენ რომ აქ ნაციონალობა დაიწყონ. ერთერთი პერიფერია ვარ სიამდვილეში, დიდი იმპერიის. დიდი იმპერიის პერიფერია, როგორც და ეს სულაც არ არის რაღაც სათაკილო ამბავი. იმიტომ პერიფერიებში იწყება დიდი მოძრაობები იმპერიების შიგნით და ისინი ხდებიან მე რაღაც ლოკომოტივები. სხვა თუ არაფერი, ქართული სოციალ-დემოკრატია დაიბადა გურიაში და იმერეთში და გადაინაცვლა პეტროგრადში 1917 წელს, ხო? ნუ მართალია, ცოტა ხნით, მაგრამ მაინც. შესაბამისად რაღაც დიდი ძრები მიდის, ხო? და ეს ქართველი თერგდალეულები ხდებიან, რომ ნაცია რო გამოაცოცხლო გჭირდება იმ დროისთვის ყველაზე გავრცელებული საშუალება, რაც არის მედია. გაზეთი. და ეგეთი ხმურობა დადიოდა ხოლმე, რომ კაი ხმურობა სხვა შორის და დღევანდელობასაც სასადაგება, ხო, რომ რაღაც შუა საუკუნეებში ადამიანი დილას ეწევდა ლოცვით, მე-19 საუკუნეში დილის გაზეთით. დღევანდელობაში დილის ჩამოსკროლვა არის უკვე და ყველანი რაღაც თვალს ვადევნებთ, ხო, რაღაც უკრაინის ამბებში. დილს დავიგუძებ ჯერ ფიცო. ყველაფერს, ანუ რა ხდება თუნდაც რუსეთში, რა ხდება რავი, უნგრეთში, სადაც ახლა ავტორიტარიზმი არის, ხო, რაღაც ყველაფერს ვაკვირდებით. და მაშინაც ეგრე იყო, რაღაც რიგითი ადამიანი რო იღუწებდა დილით, აინტერესებდა რა ხდებოდა ჯერ ქვეყნიში, მინდა მე დიდ, ასე ვთქვათ, ველზე. და რა თქმა უნდა, ეხა ცენზურა არსებობდა მე-19 საუკუნის 60-იან წლებში და ესე რაღაც შეფარული ენით საუბრობდნენ ძალიან ის რაღაც დახვეწილად, რომ ცენზურს რაღაცები გამოაპარონ. მაგრამ ფაქტი არის, რომ ქართული მედია მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ვერ გამოირჩევა, ნუ საწყის ეტაპზე, 60-იან წლებში ინტენსივობით. ბევრი გაზეთი გამოდის, იხურება, ნუ ცხადი რომ კითხულთა საზოგადოება დიდი არ არის. და ფინანსებთანაც დაკავშირებით. ფინანსებთანაც და წერაკითხვის ცოდნასთანაც. თან ჯერ კიდე ნიჰილიზმია შემორჩენილი სერიოზულად და თან ეს პუბლიცისტები, ხო, ანუ ილია ჭავჭავაძე თუნდაც, მაშინვე მარგინალად გადაიქცა რა. როგორც კი ჩამოდის და აქვეყნებს თავის ტექსტს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ვინდა რომ ხაზი გაუშვა. ის რა ხა ილია ჭავჭავაძე დღეს ამას საყე პოდკასტს ვაპირებ ბაყურებელს. ეტყვი, ესე იგი ის რომ ილია ჭავჭავაძე ახლა პოპულარულია და ყველას ეკლესია დაწყებული, ყველას მოწონს, რა ვიცი, ნებისმიერით, ეგ არის სინამდვილეში ბოლო საუკუნის პროდუქტი და საერთოდ არ იყო მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძე პოპულარული და როგორ დაიცვა ნეკროლოგიც, მეგონი საერთოდ არც დაუწერეთ ერთხელ თუ ორმა გაზეთმა დაწერა რა. აი ეგ გამოვიდო თავი და ილია ჭავჭავაძე არ იყო პოპულარული პიროვნება მაგ დროს საქართველოში. ძალიან სწორი რაღაც თქვი და სანამ ძირთა თემას დავუბრუნდებით, ხუმ რაღაც იუმორნარევი ადამიანი იყო ილია ჭავჭავაძე მუდამ რა და ერთი ასეთი ეპიზოდი არის 1959 წელს თუ არ მეშლება წელი გამოქვეყნდა ლიტერატურული მატიანეს ერთ-ერთი ნომერი და იქ წერს ოლღა აგლაძე ასეთი პუბლიცისტი და გამომცემელი ესეთ რაღაცას რომ იგონებს ილია ჭავჭავაძეთან მომიწა სახში მისვლაოდა რაღაც საღამო იყო ვახშამი და ილიამ ესეთ რაღაც თქვა რომ უფ, კი მომენატრა ეკლესიაში სიარულიო რა. რაც ჩამოვედიო რუსეთიდან, ნუ ერთხელ ვიყავი მარტო წასულიო და ექვთიმე თაყაიშვილი თვითონ იგონებდა მერე რომ ვთხოვეთ ილია ჭავჭავაძეს რომ ავტოკეფალიაზე ორიოდე სიტყვა ეთქვაო და დაეწერაო და ეს კაცი გაგვიბრაზდაო, გამანებე თავი არ ვიცი ეს თქვენი ავტოკეფალიაო და რაღაც არ ვარ საეკლესიოთებში ჩახედულიო და ნუ ეს ადამიანი მერე გადაიქცა რაც წმინდანად, ხო? ვუარეს ივერია დაიხურა, იმიტომ რომ იმ დროიდან საეგზარქოსოზე დაწერა ცრუდი და ივერის დახურვის მიზეზი იყო ეკლესიის კრიტიკა.
ეს სეკულარული დავტოვოთ ეგ ამბავი და დავურდეთ თავარ თემას რა. სეკულარული ღირებულების ადამიანი იყო და ეს ჩანს მის ნაციათ მშენებლობის პროექტშიც ხო, ანუ გაზეთების შემდგომ სწორება ამინდის რაზე რომ ხალხმა უნდა ისწავლოს წერა კითხვა. მე-19 საუკუნის ევროპის პოლიტიკურ ისტორიას თუ გადავხედავთ და სოციალურს აღმოვაჩენთ რომ ორადორი ინსტიტუცია იყო რომელიც მოსახლეობაში ქმნა სალიტერატურო ენას. ერთი თავისთავად არის სკოლები და მეორე ეროვნული არმიები. როცა პირობთად იტალიის შიგნით იტალიელი მეომრები ერთიანდებიან, ყველა სხვადასხვა დიალექტი აქვს და ამ ურთიერთობაში ყალიბდება რაღაც საერთო იტალიური ენა. დიალექტებს მიუხედავად, საქართველოში ეროვნული არმიები არ ყოფს ხალხია და ერთადერთი ველი სადაც შეგვიძლია რომ ენა დავიცვათ, არის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებები. აქ საინტერესო ის არის რომ ქართულ წერაკითხვის საზოგადოებები ბევრად უსწრებს მაგალითად ფრანგული იმპერიის ან ბრიტანეთის იმპერიის პერიფერიებში დაარსებულ წერაკითხვის საზოგადოებებს. ზოგან დაარსდა 1908 წელს მაგალითად, ზოგან 1914 წელს და ჩვენთან უკვე 1870-იან წლების მიწურულს გვაქვს გამართული ორგანიზაცია. თან რაც მთავარია, უნდა ითქვას რომ ეს ხალხი გაზეთებს გამოსცემდა, სკოლებს არსებდა, რა ძალიან კარგი კულტურა არის და დღეს რავი ყველანი ჩვენ ჩათვლით მაგისკენ მივდივართ რომ დონაციით მოქალაქეობის შემოწირულობით რომ ნაკლებად ჩაერიო სამაში სახელმწიფო თუნდაც რომ მოქალაქემა თავად იგრძნო პასუხისგებლობა საკუთარი ქვეყნის საკუთარი ღირებულებების წინაშე და ნუ ეს სკოლები არსდება და საბედნიეროდ გვაქვს ჩვენი ადამიანების ია ვინც ამ ყველაფერში მონაწილეობას იღებდა და ეს უნდა ვიცოდეთ და ზურფასი ხალხი იყო ძალიან ამაზე დგას ფაქტობრივად ქართული სალიტერატურო ენის არსებობა და შემდგომ ეს თეატრი. ეხა თეატრის მთელი ხიბლი რა არის, ხო? ვინ წერაკითხვა არის ის ჯერ ვიზუალურად უყურებს და ისმენს თეატრალურ წარმოდგენას. ანუ იქ რო საუბრობენ სამშობლოზე პატრიოტიზმზე, ამ ადამიანი რომელიც ვერ კითხულობს გაზეთს და წიგნს, ისმენს და უყურებს. ამით მას ეროვნული გზნობები უჩნდება ცხადია. ან პერფორმანსი გამოიყენეს როგორც იარაღის მშენებლობა და იარაღის ფორმა. და შეხოშოს ერთ-ერთი სპექტაკლი ყო არ მოახსოვს მაგის საფუძველზე დახურე საერთოდ თეატრი ალბათ რომელი სპექტაკლი ყო აკასუწე სამშობლო დაიდგა სწორად გახსოვს ანუ ნაღდად პირდაპირი გაგებით როგორც იტყვიან ციცაკ ამოუსვეს თვალებში რუსეთის ოპრიჩნიკებს და ნუ ამათმა დიდი რეაქცია გამოიჩინეს და დროებით შეზღუდეს ქართული თეატრის არსებობა თანავასთანავე რაც საინტერესო არის რომ ეს მსახიობები ავტომატურად გადაიქცნენ ეროვნულ გმირებად. გმირებად ხო? კი, მე მახსოვს აი როგორ ჩადიოდნენ მაგალითად ფათუმში სადღაც და დიდი ხალხის დახვედრა და ძალიან ისეთი ძაფრი პერიოდი იყო. და შემდგომი ნაბიჯი უკვე არის რომ ნუ ცხადია კაპიტალიზმი და ბანკი. ეს ხალხი ხვდებოდა რომ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი უკვე კაპიტალისტ ეპოქა არის. აღარ არის ეს ფეოდალიზმი. და გლობალურადაც რო გადავხედოთ, კაპიტალი დომინირებს უკვე, ხო, ყველგან არსდება კორპორაციები, ფული და დრო ხდება ფუნდამენტური მნიშვნელობის და ცხადია, რომ ეკონომიკური აღორძინებაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფენომენია, რომ რაღაც ნაცია შეკრა. ნუ რა ვინ უნდა აიჯერებს, რომ მარტო სამშობლო და მარტო მიწა და მარტო ენა არის მთავარი ნაციათ მშენებლობაში. თუ ბაზარი არ არსებობს, ხო, სადაც ერთმანეთზე არიან დამოკიდებული ადამიანები, თან ერთი ნაციის კუთვნილების მქონენი იქ ნაცია ვერ იარსებებს, ანუ მე რო ვიცი რომ ვარ ჩემი ქვეყნის პოტენციური მოქალაქე, უნდა დავეხმაროთ ჩემს ბიზნეს სექტორსო გამვითარდეს, ხო ეს? და დიდი ჯაჭვი იქნება რაღაც ყიდველი, რაღაც მწოდებელი, წარმოებელი. ნუ ამიტომ ფული ჩდება რომელიმე შრომანი. და რაღაც კაპიტალიზმაც მოიტანა ის, რომ საკუთარი დიდი წვლილი შეიტანა ნაციათ მშენებლობაში და ეს ძალიან კარგი რაღაც არის, რომ ვაჭრები გადაადგილდებიან მთელი ქვეყნის მასშტაბით, წარმოებლები კავშირს ამყარებენ. პირველი ქართველი დიდი კომერსანტები ჩდებიან, ხო? ზუბალაშვილები, სარაჯიშვილი და ბევრი სხვა, ხოშტარია. ზუსტად და აი ნაციას აშენებენ, რაც ეკონომიკას, ხო ეს არის, ხალხი ერთმანეთი გაიცნოს, ანუ რაც ურთიერთობის ფორმა არის ერთგვარი, ხო და ამ კინიგზა იჭრება ბოლოს. კინიგზა ზუსტად. და გურიიდან ჩამოდიან თბილისში, გურიიდან ჩადიან ბათუმში, კახეთიდან იმერეთში და აღმოჩნდა რომ ეს ხალხი რაღაც ერთი ენით მეტყველებს, ერთი კულტურა გააჩნია, ერთი ტრავმები აქვთ. და ამ ყველაფერზე ნუ ცხადია რომ თერგდალეულები აშენებენ თავიანთ ეროვნულ პროექტს. თანაც მთავარია ეს ყველაფერი ხდება არამარტო საქართველოს არამედ და სულ მაგას ვამბობთ ხოლმე და უნდა ვთქვა კიდევ ერთხელ რომ რატომ იყო საქართველო მე-19 საუკუნის გაგებით ევროპის ნაწილი.
გერმანული მიწები მაგალითად მე-19 საუკუნეში არის კათოლიკურიც და პროტესტანტულიც. და სამხრეთში უფრო კათოლიკური, ზემოთ უფრო. და აქაც 1867-68 წლის ომების მერე ცხადია, რომ შემოიერთეთ რა უსეთმა შემოიერთა თავის ინტერესებს ასარგებლოდა. ესაც დიდი მითი არის რაღაც თითქოს. აი ხო, ხათაშორს ამას საურულო საკუსეთმა გაგვერდა, არავის არ გაუერთიანები. უბრალოდ ის იმპერიას აფართოებდა და მორჩა, მეტი არაფერი არ იყო მაგ. ზუსტად და ბენდიქტ ანდერსონს აქვს ეგეთი კარგი ის, რომ იმპერიებმა თავის დაუნებურად დააგეს რკინიგზებიო და ნაციონალისტებმა გაატარეს მატარებლების ზეთო. ანუ რუსეთმა რკინიგზა, ანუ რაღაც გზა გაიყვანა თავის იმპერიული კავკასიისკენ. ინგლისი ინდოეთის ამბავი. ზუსტად. და შემდგომში ამ მომზადებულ ნიადაგზე ქართველებმა, როგორც იტყვიან, გაატარეს მატარებლები. და ამ რუსეთ-ოსმალეთის ომების მერე შემოიერთეთ, ნუ რუსეთმა შემოიერთა ქართველებს დახმარებით ცხადია. სამხრეთ საქართველოს და სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს მიწები. იქ სადაც უმეტესობა არის მუსლიმი. ან კათოლიკე. ან კათოლიკე. ივერის მაშინდელ ნომრებში გამოქვეყნდა რამდენიმე სტატია პავლე უმიკაშვილის და ლა ჭავჭავაძის და ეს უმიკაშვილმა შეისწავლა იქაური მუსლიმების ყოველდღიური ცხოვრების ტიპები. რას ჭამენ, როგორ მეტყველებენ, რა ახსო წარსულიდან. ესე იგი, გარდა რელიგიისა, ყველაფერი არის იდენტური, რაც აქვს ჩვეულებრივ ქართულს. და დაგვირგვინება ამ სტატიების ციკლის იყო სმოლო საქართველოს, რომელიც ლა ჭავჭავაძემ დაწერა და თქვა, რომ რაღაც არც რელიგია და არც რწმენა არ არის ისეთი ფუნდამენტური, როგორც ეროვნული ღირებულებების უფლებები, ისტორია და ტრამული გამოცდილება. ჩვენ ყველას გვერდიანებს, მუსლიმს და კათოლიკეს, მართლმადებელს და მუსლიმს. ო, საბ ბაზის კრავს, ხო ასე გამო, რაღაც საერთო ნიადაგს კრავს იმისათვის, რომ გერი ჩამოყალიბოს. ზუსტად. და ავტომატურად ციტირებს ეს ყველაზე გავლენიან ავტორს, ერნესტ რენანს, რომელიც თითქმის იგივე წერს, რომ ნაცია არის არა რელიგიური ერთობა, არამედ კულტურულ-პოლიტიკური ერთობა, სადაც ადამიანებს აქვს სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ, გრძნობენ რაღაც სენტიმენტებს ტერიტორიის მიმართ და რა თქმა უნდა, აქვთ რაღაც ტრამული მეხსიერება და ტრამული მეხსიერება საქართველოს სულ ქონდა და ეს ტრამვა აქტუალიზდება, ხო? თუმცა ამომების მე რო კიდევ ერთხელ იხსენება, რომ ჩვენ ერთი ხალხი ვიყავით და დაგვაშორეს ერთმანეთს იმპერიებმა და ახლა ესე ახალია და პრობლემები, მაგრამ მაინც ერთმანეთს როგორც იტყვიან, პირისპირ უყურებთ. და ამან თავისი დიდი წვლილი შეიტანა მუსლიმთა კონსოლიდაციაში ქართული კულტურის შიგნით. ნუ რასაც მე ცხადია, რომ მოყვა საკმაოდ კარგი და პოზიტიური გაგრძელება, მათ შორის უკვე 1918 წელს, როცა დაარსდა ქართული რესპუბლიკა და სხვა შორის ერთ-ერთი აჭარელი პუბლიცისტი და პოლიტიკოსი იხსენებს ასეთ რაღაცას, რომ იდენტობის პრობლემა მქონდაო სერიოზულიო, იმიტომ რომ გადმოვდიოდი რაღაც ქართულ ზონაშიო, ქართულ ზონას ეძახის ის დანარჩენ საქართველოს, დაბჭყალებში ეძახის ამას, მეძახდნენ თათარსო. დანარჩენი რაღაც ქუთაისში პირობით ან თბილისში ან ბათუმში თათარს მეძახდნენ. რო გადავდიოდი თურქეთის სიღრმეში რაღაც საქმეებზეო, ოსმალეთის იმპერიაში გენით მეძახდნენ გურჯსო და ვეღარ გავიგე ვინ ვიყავიო რა. და ერთ-ერთმა წერაკითხვე საზოგადოების თანამშრომელმა დამპატიჟა სპექტაკლზეო და სპექტაკლი იყო, ნუ რა თქმა უნდა, ნაციათ მშენებლობაზე. და იქ გავიგეო, რომ თურმე მე ვარ ქართველი და მუსლიმიო და არავითარი თათრული და გურჯული დატოვა მე არ გამაჩნია. ანუ ვარ უბრალოდ მუსლიმი ქართველი. და დიდი მადლიერი იყო სადამე თერგდალეული მეგობრის დაწერაკეთვის გამოცხადებას საზოგადოების ასე ვთქვათ. წარმოადგენს, რომ ეს ასე დამანახა ამ სურათით რა. ვაჟაც, ნიკოლაძეც, ჭავჭავაძეც და სხვაებიც, ანუ ერთი დიდი რაღაც ღირებულებების გზა არის, რომელიც უნდა გავიხსენონ და ისე უნდა ვთქვათ, რომ ეს ხალხი აშენებდა სამოქალაქო საზოგადოებას. აი, სამოქალაქო საზოგადოებას აშენებდა. კარგი სიტყვაა, ნამდვილად. სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობა არ გამოდის არც განათლების გარეშე. აქ არის აუცილებელი ხა ისევ და ისევ რო რაღაც ყველანი წავიდეთ და რავი PhD და უნდა დავამთავროთ ცხოვრება და ასე შემდეგ. არა, ხო, ანუ აქ არის იცოდე შენი თავი და გარემო სადაც ცხოვრობ. დისკუსიები. კი, ანუ ძალიან ბევრი პოლემიკა გვახსოვს მართლა ნიკოლაძესა და ილიას შორის რაღაც. ეგა ესა ჯანსაღიანტები, ხო, თავისთავად. და ამას შექმნა ხო საბოლოო ჯამში რაღაც თელი ქართული საზოგადოება და ტრავმა დაგრჩა ალბათ და დაგრჩება ის, რომ ეხა მოგწონს თუ არ მოგწონს
რუსეთის იმპერია ისევ და ისევ იყო მეტნაკლებად ღია სახელმწიფო. არ იყო ის ბოლშევიკურად. ძალიან ხო ეგ კიდე ერთ საკი ამბავია, ამბობ მე რომ ძალიან ბევრი მიუხედავად ისა რა ცუდი რამებიც გააკეთა ცარისტულმა რუსეთმა. ხო, არავინ მაგაზე თვალს არ დახუჭავს. ჯერ მარტო აჯანყებებს როგორ ახშობთ, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება ცარისტულ რუსეთს და კომუნისტურ რუსეთს შორის და ნუ არ შეიძლება ამ ორ რაღაცის შედარებით საღას ვკარგავთ მე მგონი რა, ანუ არსებითაც სხვადასხვა ქვეყანა იყო და არსებითაც სხვადასხვა შესაძლებლობები ჰქონდათ ხართ. რა თქმა უნდა დამოუკიდებელი საქართველო ყოველას ყველაფერს ჯობია და რა შედარება, მაგრამ მათი გატოლება, აი ბოლო 200 წლის განმავლობაში ცალსახად წამოვიძახებთ ხოლმე 200 არა, ეს კომუნისტური ამბავი უფრო ნიშნის ამბავია ვიდრე ის თქვა ცარისტული პერიოდი რა, განსაკუთრებით მის აი ვარანცოვის მერე ხო ახლა თავისთავად. თან ამ იმპერიულმა რეპრესულმა სისტემამ მეტნაკლებად ინტელექტუალების სამეთაობა გამოზარდა, რომ და არა მარტო ინტელექტუალები, დაუშვეს, ელა დაუშვეს, რომ ყოფილიყო ილია ჭავჭავაძე, ხო ილია ჭავჭავაძე ხომ ვერ იქნებოდა თეორიულად, ცოტა უხეში შედარებაა, მაგრამ ახლა მსგავსი იდეების ვინც იყო საბჭოთა კავშირში, კოსტავა და ისინი გულაგებს არ გამოცილებინა, ხო? და მეტნაკლებად ეს დისკუსიის ველი რო შეიქმნა მითუმეტეს ალექსანდრე მეორის რეფორმების მერე. ამან თავისი გავლენა მოახდინა მომდევნო საუკუნის პოლიტიკურ პროცესებზე, 1930 წლამდე მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს გულისხმობ. ხალხი ერთმანეთს ესაუბრებოდა, პოლემიკები იყო. მემარცხენე მემარჯვენეობაზე მაშინ რო იყო დისკუსიები, თან მაღალი ხარისხის. დღეს არა, ნუ ახახ შედარებას არ შეიძლება. შედარებას არ შეიძლება და ის ხალხი მართლა პოლიტიკური დისკუსიის. ხო, ანუ არო და ხა არსებობს ხა თერგდალეულების ვსაუბრობ, მაგრამ არ ხა ძითა და ხმით ჩამოთვლა უფრო მემარჯვენე პოზიციი და მაგრამ არ უნდა ყოველ წეს სერიოზული მემარცხენე ელიტა შენ თავის დროზე ახსენე ხო პირობითად. ხო, ვსაუბრობ ნუ ეჟორდანიაზე და იმ დროიდან წარჩი მემარცხენე პოზიციდან მათ ევროპაში უმეტესობას განათლება მიღებული და იმ დროინდელი პირობითად სოფლიო დონის ინტელექტუალები იყვნენ მაგ ამბავში და სწორად ვთქვი რომ აი თქვა პეტროგრად გურინ აძლევ და ჩავიდნენ პეტროგრადში და მნიშვნელოვანი ამბავი და თუ არ გამოვყოფთ ახლა მაგრამ მაგაც განსხვავება იყო ახლა ბოლშევიკები და მენშევიკები ახლა მე პია თუ კი მემარცხენეებზე საუბრობ ახლა მენშევიკები გაცილებით მე სიმპათიურება ასე თქვა და ნამდვილად ხო პირველი რესპუბლიკა რომ ნახოთ იყო ძალიან მაგარი ინტელექტუალების ნაკრები რა თან რაც მნიშვნელოვანი არის თერგდალეულების ისტორია არ მთავრდება ილია ჭავჭავაძის ასე ვთქვათ გარდაცვალებით. მის შემდეგაც გრძელდება. აქ არის სუმცირეს რამდენიმე ჯგუფი კიდე რომლებიც აქტიურად აგზელებენ ან ყოველ შემთხვევაში უპირისპირდებიან ფორმებს და არა ღირებულებებს. ანუ მე სოციალ-დემოკრატებს მაგალითად არ მოწონთ კონკრეტული რაღაც გზები რითაც ილია ჭავჭავაძე და ივერიის ჯგუფი მაგალითად პოზიციონირებს. ასევე თავად ივერიის შიგითაც ჩნდებიან ახალი ინტელექტუალები, რომლებიც ბევრ რაღაცაში ერთახმებიან თავად რედაქტორს და ასე ვთქვათ, ყველაზე გავლენიან პუბლიცისტს და აქ არიან რაღაც არჩილ ჯორჯაძე ჩნდება, რომელიც ასევე პირველი ქართველი სერიოზული ინტელექტუალია და ძალიან ცუდია, რომ რაღაც ყოველდღიურიდან გავრიყეთ. არა, არჩილ ჯორჯაძე გარეკულია, როგორც მაგათაც სერგეი მესხი, უფრო ძველია, მაგრამ ესენი და ასე დააბრუნდნენ, ხო, ან ქართულ რეალობაში. ჯორჯაძე პირველი იყო, რომელმაც სად იყვნენ რავი ბევრი სხვა პოლიტიკოსები, როცა თქვა რომ დრო არ რაღაც იმპერიის შიგნით პერიფერიაზე დაუსხდეთ ერთად მოვილაპარაკოთ და ზოგმა მემარცხენე კუთხიდან ზოგმა მემარჯვენე კუთხიდან იმპერია შეუცვალოთ და ამის ასე თქვა პოლიტიკურ კულტურას ჭირდება საკმაოდ დიდი მზაობა და შემზადება რაც არჩილმა გააკეთა და ნუ სამწუხაროა რომ ძალიან ახალგაზრდა დაიღუპა ეს ადამიანი. შემდგომში იგივე თუნდაც ნოე ჯორდანია, რომელიც აქტიურად თანამშრომლობდა, ხო, რაღაც ქართულ პრესასთან, ისიც ასე ვთქვათ, მართალია თლათერგდალობად ვერ ჩაითვლება, უფრო სხვადასხვა ადამიანია, მაგრამ შავსხვადასხვა, მაგრამ ისიც მსგავს ნაბიჯებს გავს, ხო, რომ პრესით და მედიით ისაუბროს და შემდგომში ანუ რას თან საინტერესო რა არის, რა შეცდომებიც დაუშვა თუნდაც 19 საუკუნის პირველმა თაობამ, ამ შემთხვევაში თერგდალეულების პირველმა თაობამ. სოციალ-დემოკრატებმა ეს გამოვასწორეს და მართალია მათი ღირებულებებით და მათი რიტორიკით, მაგრამ მაინც დაიწყეს ხალხთან პირსპირ საუბარი. და როცა ის ხوارე ყახა გიორგი მოდი კამათი შეიძლება დავიდეთ. თუ ილიას დავაყერებთ აქ და სოციალ-დემოკრატებს აქეთ, ხო? მაშინ უნდა გავიხსნათ მადლობა საქართველოს. ხო არის ძალიან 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 გაჭირვებული, უგაჭირვებულიც და
ხალხთან საუბარი ყოველთვის უფრო იოლიგი არის თუ შენ მემარცხენე პოზიციიდან ელაპარაკები, ვიდრე მემარჯვენიდან და შეიძლება ვერც დავწამო ცილი, ახლა იმაზე საუბარი თქვათ რთულია, ხო? ანუ თუ მემარცხენე იდეები გაქვს, უფრო რთული ადამიანთან ლაპარაკი. მემარჯვენე პოზიციაზე ცოტა უფრო რთულია. თან ისიც არის, რომ პირ თერგდალეულების პირველ ნაბიჯებიდან ნოე ჯორდანიას პოლიტიკურ გზამდე თითქმის რაღაც ელემენტარულად თერგდალეულობა ის შედის, რომ ნოე ჯორდანია რამეს დაწერდა, კარი გაკვეთილი ვისწავლოთ და შეიძლება დღეს წერაკითხვა გავავრცელოთ, მაგრამ ბევრი სხვა რაღაცა გავავრცელოთ, რომელიც მე ჩვენს შემდეგ თაობებს უფრო კარფეყანაში ცხოვრების საშუალებას იცრებს. დიდი მადლობა გიორგი. მადლობა შენ. დავიშვიდობები ამ სვენას და მაყურებელს და შემდეგ ეპიზოდში შევხვდებით ერთმანეთს.